2011 წლის 24 ოქტომბერი. გადასვლა წელს 1 თვე თითქმის დაიგვიანა. დასხმული აქ ამ დალოცვას ჩვენივრად ამ ხელამტევნები აქვს ნახევარი. დირბულაა ჩვენი ქართული, ქართლური უფროსები. წამოღებული მაქვს უკვე 11 წელზე მეტი. წამოყვნენ და ყველანაირად გამახარეს. დამძლავრდნენ, გაიხარეს, მეც ყველანაირად ხელს უწყობდა. სამ დღეში მოდის შტორმი ოკეანიდან და აუცილებლად უნდა მოუყვება, თორემ დავაცდი კიდევ ერთ კვირას. წელს ბევრი არასხი, იმიტომ რომ შეუყენეს ბარჯები და მომიწია უფრო მეტად გასვლა. იქითაც გაჩვენეთ. ეს ჩემი უმცროსი გოგონას კურდღელია. პატარა ბაჭია მოიყვანა და თავის ხელში გაზარდა. რა ვიცი, რაღაც ეძახის ბლუბელიო თუ რაღაცა ინგლისურად. ლურჯი ზარი. მე ფინტიკოზას ვეძახი, მაგარი ვიღაცა. როგორც ოჯახის წევრი ეგრე ყვა. ჩამოვკრიფა ამ ორ დღეში და ჩვენებურად როგორ ეკადრება ისეთ ღვინოს გავაკეთებ. ჭაჭაზე დავაყენებ აუცილებლად. ეს ჩვენი თითა არის. დაბომბურებული ვინტერნები რო აქვს. დალოცულია შემოდგომა. ქართველი კაცისთვის კიდევ ძალიან დიდი სიამოვნება ამ ყველაფერს გულება. მაგრამ ყველაფერს თავისი დრო აქვს. უნდა მოიკრიფოს. უნდა მოიკრიფოს, დავინაობდეს და გაკეთდეს ისე, როგორ ჩვენი წინაპრები აკეთებდნენ. ერთი სიამოვნება ამათი ყოველდღიურად ყურება. დილით რომ გამოვდივარ, ამაზე ლამაზი პეიზაჟი ჩემთვის არ არსებობს. მაგრამ უნდა დავაბინავოთ. მრავალი რთველი მოგეწიოთ ქართველებო. ბევრი დაგეწიროთ, ბევრი მოგეყვანოთ. სულხინში და ბედნიერებაში მოგახმაროთ ყველა. გაიხარეთ, გამრავლდით, თქვენ გენაცვალეთ თქვენამდე.